ვილაპარაკებთ კომპიუტერის და ადამიანის ურთიერთქმედების ისტორიაზე. საკმაოდ დიდი ისტორია აქვს უკვე, როგორც ვახსენეთ წინაზე, რომ დღეს ჩვენ კომპიუტერთან ურთიერთობთ ინტერფეისით. ანუ ფაქტიურად კომპიუტერთან ურთიერთობა გვაქვს სხვა ნახატების საშუალებით და რომ ეს ნახატები ბევრ ძალიან რთულ პროცესს ძალიან მარტივად და გასაგებად გადმოსცემა. ანუ ვიღაცა რომ დაისვა პროგრამისტი და უთხრა რომ აი რა ხდება, როცა ერთ ფოლდერიდან მეორეში რაღაცას ვიწერ. ანუ სად ფოლდერების სისტემა რა არის და როგორ არის, ანუ შეიძლება რაღაც დოკუმენტაცია დაგიდოს და ძალიან რთულად და რაღაცა ახსნა დაგიწყოს და სინამდვილეში ხო მარტივი გრაფიკული ინტერფეისით ძალიან გასაგებად არის ყველაფერი ახსნილი და მე ვხვდები რომ ერთი ადგილიდან მეორეში იწერება. ამის მიღმა როგორც თქვი ძალიან რთული პროცესი ვითარდება შიგნით. ხო? ნუ ინტერფეისებს თვითონ თავისი გრძელი ისტორია აქვს და ერთ-ერთი პირველი ინტერფეისი, რომელიც შექმნა ადამიანმა, ეს არის საათი. ხო? ანუ რეალურად დროს არანაირი ისრები არ აქვს, დრო თავისთვის მიდის. უბრალოდ იმისათვის, რომ ეს გასაგებად ვიღაცას გააგებინო, ხო, რამდენი დარჩა, რამდენი გავიდა და ასე შემდეგ, ადამიანს მოუწია ინტერფეისის შემუშავება, რომელშიც რაღაცა პროცესი ძალიან მარტივად არის ახსნილი, ხო, წამები და წუთები მიდის. აი ეს არის გრინვიჩის საათი, რომელიც აჩვენებს 0 საათს. აი ჩვენ ხო საქართველოს ვართ -4 ზონაში. ხო, ანუ ეს სტანდარტული დროც რა იყო? ყველა ქვეყანას ჰქონდა თავის დრო. და რაღაც მომენტში ევროპაში პრობლემა წარმოიშვა, იმიტომ რომ მატარებელი რო კვეთდა საზღვარს, ან რომელი დროით უნდა ანახოს იქ ჩავიდა და თქვეს რომ ქვეყნებმა სხვა ქვეყნებმა მოილაპარაკეს რომ მოდი შევიმუშაოთ დროის ერთიანი სტანდარტი. და ნუ მაშინ ინგლისელები იყვნენ ყველაზე ძლიერები და იმათ თქვეს რომ 0 საათი არის ინგლისში. ხო, ინგლისი არის რაღაც 1 2 3 ჩვენ ვართ -4. რაღაცა სხვა და ესე დაყვეს პლანეტა 12 დროის სარტყელით. ხო? ესეც ძალიან პირობითი არის, ანუ აქაც ისევე როგორც საათის ინტერფეისში, ესეც ძალიან პირობითია. ეხლა ის რომ საათის ის არის მოძრაობს მარცხნიდან მარჯვნივ, ესეც ძალიან პირობითად არის აღებული. ეხლა რა ხდება? ანუ პირველი საათები იყო მზის საათები. და ჩვენ ნახევარსფეროში რომ დადგე და მზე რომ მოძრაობს და დრო რომ მიდის, ხო, ჩვენი ჭრილი მოძრაობს მარცხნიდან მარჯვნივ. და როგორც მოძრაობს ჭრილი, ესე გადაიტანეს საათს. დრო რო გამოიგონათ ქვედა ნახევარსფეროში, იქ პირიქით მოძრაობს. მაშინ პირიქით იმოძრაობდა. ანუ ეს საათის მოძრაობის, ისრის მოძრაობის მიმართულებაც ეს არის პირობითი ინტერფეისის ნაწილია. უბრალოდ რაღაც მომენტში შეთანხმდნენ, არც შეთანხმდნენ. დაიწყეს ესე კეთება, დიდი ნაწილი ესე იყო გაკეთებული და შემდეგ სტანდარტად, ასე ვთქვათ, დარჩა ინტერფეისის სტანდარტი. ეხლა თვითონ საათს, ანუ დროის საზომო მოწყობილობა შეიძლება ქონდეს აბსოლუტურად განსხვავებული ფორმა, ხო? აი მზის საათი აქ ჯოხი იყო ჩარჭობილი და თქვათ ანახებდა რაღაც ისრის მოძრაობას. აი ის არის რა ქვია ქვიშის საათი, აი სანთლის საათი, ხო, რაღაცა მონაკვებით იწვება. ეს არის წყლის საათი, ანუ ამ დიდ ქვაბში წყალი შემოდის ნახევრით და ეგ ზოლებია და ხედავ რამდენი საათის წყალი შემოვიდა, ხო? ნუ ეს რაღაცა გასაგებია. ნუ არის რაღაცა თანამედროვე რაღაც ექსპერიმენტები, რომელთაც აბსოლუტურად სხვადასხვა სახით გადმოსცემენ. ანუ ეს ინტერფეისიც არის ძალიან პირობითი. ეს არის მაგალითად ფლორენციის დუომოში საათი, ფლორენციის მთავარ ეკლესიაში, რომელიც ჯესერთი უკუღმა მოძრაობს ეს ის არის. იმიტომ ნუ რა ვიცი, აი ადამიანმა რომელიც ეს საათი გააკეთა, ჩათვალა რომ ეს უფრო მოსახერხებელია და ეს უფრო გასაგები არის და როგორც ხედავთ 12 ნიშნულია და მუშაობდა ტემპო იტალიანას პრინციპით. ანუ ღამე იდეაში დროს არ ითვლიდნენ, ეს 24 ნიშნული იყო დღის განმავლობაში. ანუ პირველი საათი იყო მზის ამოსვლა. ესე იგი რა გამოდიოდა, რომ დღიდან დღემდე საათი იცვლებოდა. ანუ პირველი საათი სხვადასხვა დღეს სხვადასხვა დროს იყო. იმიტომ რომ მათ თავისი ამოცანა ჰქონდათ, რომ ეს რომ დაიწყებოდა დღე ზარი დაერეკათ, რომ სამუშაო დაიწყო და საღამოს მზის ჩასვლამდე რაღაცა დროით ადრე ზარი დაერეკათ, რომ აი მალე მზე ჩავა, წამოდით ახლა ეკლესიაში წირვაზე და ხალხი რაღაცა ყანებიდან, იმებიდან მოდიოდა იმაში რა ქვია ეკლესიაში, ხო? ანუ კონკრეტული მიზანი ქონათ, ახლა წამების და წუთების ისრები არ აქვთ, იმიტომ რომ ესე ზუსტად მაინც ვერ ზომავდნენ დროს და წამები და წუთებიც არ ჭირდებოდათ. ხო? ნუ პირველი ეს მექანიკური მოწყობილობა, რომელსაც ჭირდებოდა ინტერფეისი, როგორც თქვით, არის საათი და ნუ ვილაპარაკეთ იმაზე, რომ საათის ინტერფეისი არის ძალიან პირობითი. შეიძლება სხვანაირი იყო და არაფერს
არ იყრდნობა გარდა პრაქტიკულობისა, ესე უფრო მოსახერხებელია ერთი და მეორე, ტრადიცია ესე დამკვიდრდა და მარცხნიდან მარჯვნივ მოძრაობს ის არის. აი ეს არის ბლეს პასკალის გამომხდელი მანქანა, ბლეს პასკალის მამა იყო იმების, რა ქვია, ბაჟის ამკრეფი, გადასახადების ამკრეფი. და უწევდა ამის უამრავი დათვლა, ხო რა, ძალიან რთული პროცესი იყო. თან ჩვენ ახლა იმდენად გაზარმაცებული ვართ ამ Excel-ით, რა ვიცი, Excel-ში გათვლა უწვის, რომ აღარც გვახსოვს, რომ ადრე თუ ბევრი რაღაცა ქონდა დასათვლელი, სადღაც შუაში თუ ქონდა ან თავში შეცდომა, მე ყველაფრის დათვლა თავიდან გიწევდა, ხო? ახლა თუ სადღაც შუაში რაღაცა შეცდომით აქვს, შეასწორებ და რეზულტატი უცებ შეიცვლება და ეს იყო ხო ნამდვილი წამება, რომ რაღაცა ითვლი, მე კიდე გადაამოწმებ და სალღას თუ შეცდომა მოდი ახლა კიდე თავიდან და შექმნა ესეთი მანქანა, რომელიც ესეთი პრინციპით მუშაობდა, იყო ბორბლები, რომლითაც ციფრს აყენებდი და შემდეგ სატრიალოთი რამდენზეც უნდა მიგემატებინა, მოგეკლო, ამას აკლებდი. და ამ ბორბლების ტრიალით და შესაბამისად ესენი ტრიალდებოდა და ამ ციფრს ასე ვთქვათ ისვავდა, ხო? ხა რაღაც დონეზე ამბობდნენ, რომ ეს არის რაღაც კომპიუტერის წინამორბედი, თვითონ კომპიუტერსაც computation, ქვია გამომთვლელი მანქანა, რომელიც ითვლის. მერე დიდი ნახტომი იყო ჩარლზ ბებიჯის მათემატიკური მანქანა, რომელიც უკვე უფრო იდეაში უნდა შეესრულებინა უფრო რთული ამოცანები. ხო, რაც გაყოფა, გამრავლება ინგლისისთვის ეს იყო სუპერ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ინგლისი არის სანაოსნო, ხო, იმპერია იყო და ჭირდებოდათ ნაოსნობასთან დაკავშირებული ძალიან ბევრი გამოთვლები. გემის კაპიტნებს ჰქონდათ ჩვენ გამრავლების ტაბულა, სკოლაში რო ჰქონდა, იქ იყო ეს სქელი ციგნი, რომელიც იყო გამოთვლების ტაბულა, ასე თქვა და რთული გამოთვლა როგორც ჰქონდა ჩასტარებელი. უახლოეს იმის მსგავს პოულობდი და მე აკლებდი ან ამატებდი. და აი ამ გამოთვლების კატალოგებს რო უშვებდნენ, ხანახან შეცდომები მოძდიოდათ, ესეთი იმდროინდელი ისტორიაც არის, რომ ერთხელ თურქი და ინგლისელი კაპიტანი ერთმანეთს შეხვდნენ, თურქმა გადაიპატიჟა თავისთან, ინგლისელი მივიდა, დალია მასთან ერთად ჩაი, შემდეგ აჩუქა ეს გამოთვლების წიგნი, თურქმა დიდი მადლობა გადაუხადა და იმის მერე ეს თურქი არავის არ უნახია, ხო, სადღაც რაღაცას დაეჯახა. ხო, და ამაზე ბევრი იყო, რომ ამ გამოთვლებში შეცდომები იპარებოდა და რაღაც ასწორებდნენ, მაგრამ მაინც იპარებოდა და ბებიჯმა თქვა, რომ მე გავაკეთებ მანქანას, რომელიც ამას ყოფილს დაითვლის. და შეცდომები გამოირიცხება, იმიტომ რომ მანქანა დაითვლის ამას. მთელი პარადოქსი იმაშია, ზარმაზარი ფული ჩაიდო, სულ აკეთებდა, ეს მანქანა ბოლომდე არ დასრულდა, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ბოლომდე არ დასრულდა, კომპიუტერების ისტორიისთვის არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ბევრი ისეთი პრინციპი გამოიყენა ბებიჯმა, რომელიც მერე სხვებმა გადმოიღეს და უკვე დახვეწეს და სერიოზული გამოთვლელი მანქანები შექმნეს. ეს უკვე არის პირველი კომპიუტერი, რომელიც ელექტროკომპიუტერია და ლამპებით მუშაობდა და რაღაც უზარმაზარი ოთახი ეკავა, შეიძლება ნანახი გაქვთ ეს ფილმი ტურინგზე, ამერიკელ მათემატიკოსზე, რომელსაც ამბობენ, რომ გერმანიასთან ომის გამარჯვება, ერთ-ერთი დამსახურება, მაგის დამსახურება, ერთ-ერთი ადამიანი, რომლის დამსახურებაც ამის გამარჯვება არის ტურინგი, იმიტომ რომ მან შექმნა კომპიუტერი, რომელსაც გატეხა გერმანელების შიფრი. და შემდეგ შეეძლო გამოითვალა და ამ კომპიუტერით ითვლიდნენ გამოთვლებით ადგენდნენ რა მიწერეს, რა საიდუმლო გზაველი მიწერეს და ეს ენიგმა გატეხა მის კომპიუტერმა. ის მექანიკური იყო, იქ ჯერ ლამპები არ იყო, აი აქ უკვე ლამპები არის და რაღაც უზარმაზარი ოთახი უკავია, ხო? და ეს არის IBM-ის კომპიუტერი, რომელზეც პირველად გაჩნდა პროგრამირების ენა. ამ კომპიუტერისთვის დაიწერა ენა და თუ მაქამდე პირდაპირ რაღაცა მონაცემები შეყავდა, საკმაოდ რთული პროცესი იყო, აქ შეგეძლო უკვე ენა იყო, რომელთაც შეგეძლო კომპიუტერთან გეურთიერთა. საერთოდ პროგრამირების ენებს დღეს აბადარებენ ხშირად ბუნებრივ ენებს და ამბობენ, რომ ბუნებრივი ენა არის საჭირო იმისთვის, რომ თქვათ ადამიანმა კომუნიკაცია გააბას ერთმანეთთან. და კომპიუტერული ენა საჭიროა იმისთვის, რომ კომპიუტერთან გააბა კომუნიკაცია, მიცე რაღაც დავალებები. და ისევე როგორც ჩვეულებრივი ენის სწავლისას არ გჭირდება, არ ვიცი თქვათ რაღაცა ფილოლოგიის გამოცდილება, არ გეკითხებიან, რომ ეს ინგლისური სწავლა თუ გინდა, შენ რაღაცა გამოცდილება და კიდე რა ენა იცი და ასე შემდეგ. ასევე კომპიუტერების პროგრამირების ენა შეიძლება ისწავლოს ნებისმიერმა მსურველმა და არ არის აუცილებელი, რომ რაღაცა გამოცდილება ქონდეს მაინდა-მაინც, ასე ვთქვათ, ფილოლოგის და ამ ხრივ ის გაწაფული იყოს, ხო?
და აი ეს არის ძალიან საინტერესო ვიდეო, ეხლა ჩავთავ, ნახოთ. როცა არის საუბარი პირველ კომპიუტერის ინტერფეისზე. ნუ ბუნებრივია ესეთ კომპიუტერთან არანაირ ინტერფეისზე აქაც კი არ იყო საუბარი. ეხლა ამას კი აქვს მონიტორი, მაგრამ ხშირად მაგ დროს კომპიუტერს მონიტორიც კი არ ქონდა, ქონდა პრინტერი, ანუ ნელა გიბრუნებდა პასუხს, რომ ამას პრინტერზე გიბეჭდავდა და ეხლა ამის ნაწყვეტს ჩავთავ. ეს არის თვალწოდები 60-იანი წლები. Hello, I'm John Finch, MIT science reporter. ეს არის ჟურნალისტი, რომელიც მიდის კვლევით ცენტრში მიდივარო. აქ ადამიანები მუშაობენ იმაზე, რომ კომპიუტერს ასწავლონ ლაპარაკიო. აი მე რაღაც ამ ადამიანს ეკითხება, რომ რა თქვენ მართლა ლაპარაკს ასწავლით? არა, კიო, ლაპარაკს ასწავლით, თუმცა ეს ლაპარაკი არ ხდებაო სიტყვებით კომპიუტერთან. და მე მიდის დემონსტრირება. Console at Lincoln Lab. This machine, a large computer, it was built by Lincoln Lab in 1956 as a research machine. How does this differ from a computer that would be used to run your bank account or something like that? Well, it was designed specifically for a study of manual intervention, where the man can command the computer to take different courses of action while the program is running. We have several unusual pieces of input-output equipment here. We have a scope, a knob. These are unusual at the time. Push buttons, toggle switches. We have several other related devices. This made the TX in a graphical sense. TV set, except it's being driven by the computer. In order to get the information into the computer, we have to draw somehow on this display. And we use the light pen. Well, in order to construct a meaningful engineering drawing, we have to have several graphical manipulations. Sutherland's programs can draw straight lines and circles. Well, that's about what you do in the drafting equipment anyway, isn't it? That's a very good start. T-squared. In order to do this, we can position this bright spot in the middle of the cross that you notice at a desired location. And we press the button to command the computer to draw a line. It will draw a line from this position where I am now to any subsequent position of my right pen. This is much like a rubber band stuck in two pins. One is nailed on the screen here, and the other is at my right pen. So I can position this anywhere I want. Now, I lost tracking there. I moved the pen too fast, and that told the computer to stop drawing the line. Well, if you notice, that bright dot will jump onto the line as I get close to it. Well, the dot in the center of the cross, when you get close to the line, jumps over onto it. Correct. Why does it do that? It's much like a gravity field. At the end point, it is even a higher gravity field. It allows us to position the point exactly on the line, or in this case, exactly at the end point. This allows me to move my pen quite coarsely, be sloppy while I'm drawing, and get a precision drawing out at the same time. So now I'm going to draw a second line. Yeah. And even a third one. Now, in an ordinary pencil and paper drawing, all we have is this particular picture. მოგეთ აი იმ გრაფიკულ ინტერფეისამდე რომელიც აქვს დღეს კომპიუტერს, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ხანი მოვდიოდით და ეს არ იყო მარტივი საქმე და აი ეს 60-იან წლებში არის გადაღებული და როგორც ვთქვათ, აჩვენებენ როგორც დიდ სამეცნიერო გარღვევას, რომ აი კომპიუტერს შეგვიძლია ვურთიერთოთ გრაფიკული რაღაცა ნიშნებით. ხო? ეს არის მაუსის პროტოტიპი და ისიც დღეს გვეხმარება ძალიან კომპიუტერთან ურთიერთობაში. 70-იან წლებია. და ეს არის კომპიუტერი გრაფიკული ინტერფეისის გარეშე, ხო? უამრავი ღილაკები, უამრავი რაღაცა მისაჭრელი რაღაცეები. ეს რეალურად ეს არის fake photo, ანუ რა მოხდა? ერთმა ადამიანმა Photoshop-ით გააკეთა ეს ფოტო. ეს რეალურად არის წყალქვეშა ნავის სამართავი პულტი. ეს რაღაც ძველი ფოტოდან აიღო და თქვენ დააწერა ესეთი რაღაცა, რომ 1900 აღარ მახსოვს რომელზე 54 წელს ერთმა ჟურნალმა დაბეჭდაო ესა და თქვაო, რომ 2004 წელს კომპიუტერი იქნება ესეთი. ანუ რეალურად ეს ტყუილია ესე არ დაბეჭდა, მაგრამ იმდენად გავდა სიმართლეს, რომ ბევრმა დაიჯერა და ასთელი ინტერნეტი მოიარა ამ ფოტომ. ანუ რეალურად მართლაც 54 წელს ეკონათ, რომ რაც უფრო დაიხვეწება კომპიუტერი, რაც უფრო ძლიერი გახდება, მით უფრო დიდი გახდება.
და მით უფრო მეტი ღილაკი მოემატება, იმიტომ რომ ნუ ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება და ბევრი რაღაც გაკეთება როგორ ეს კი რაღაც ღილაკები და დავუმატოთ, რომ აი ისიც ქნას და მერე ისიც ქნას და მერე ისიც ქნას, ხო? მაგრამ რეალურად წავიდა ინტერფეისისკენ, ანუ შეიქმნა ეკრანი, რომელშიც საერთოდ ყველაფერია. და ამ გრაფიკული ნიშნებით შენ ურთიერთობ კომპიუტერთან და არა იმ რაღაცა ღილაკებით, ხო? ნუ აი ესეთი იყო პირველი ოპერაციული სისტემა, ხო, რაღაც ციფრებია, რაღაცები ტახტის ნიშნები და ასე შემდეგ და აი ესე ურთიერთობდით, ასე ვთქვათ, როდესღაც კომპიუტერთან და აი ეს ის დროა, როცა ამბობდნენ, რომ კომპიუტერთან ჩვეულებრივ ადამიანს აფელი არის საქმე. და ეს არის რთული მექანიკური მოწყობილობა, რომელიც არის შექმნილი მეცნიერებისთვის და მეცნიერს იმდენი შნო აქვს, რომ ეს რაღაცა ისწავლოს და ამითი ეურთიერთოს კომპიუტერს. და შემდეგ 1973 წელს პირველად ქსეროქსის ერთ-ერთმა კვლევითმა ლაბორატორიამ შექმნა პირველი გრაფიკული ინტერფეისის პროტოტიპი. ანუ დასვა დიზაინერები, რომელმაც დახატეს პირველად კომპიუტერული აიქონები და მერე დაიწყეს ამ აიქონების ტესტირება ადამიანებზე, აბა ეს რას მიგახვედრებს და ასე შემდეგ. და პირველად მათვე შექმნეს ეს Windows-ების სისტემა, რომ ერთ ეკრანზე შეიძლება ბევრი პანჯარა გახსნა. მაგრამ რა მოხდა? ეს რო ანახეს ქსეროქსის ხელმძღვანელობამ, ქსეროქსის ხელმძღვანელობამ თქვა, რომ ეს რასისულელია, ეს არავის არ დაჭირდებაო და საერთოდ არ გჭირდება ესო და ამიტომ აიღეს და უარი თქვეს ამ პროექტზე, ანუ შეაჩერეს. და აი ამ ეს ყველაფერი ნახა სტივ ჯობსმა, იმიტომ რომ მაშინ იყო ქსეროქსში და თქვა, რომ всё, აი ეს არის კომპიუტერების მომავალი და აი აქეთკენ და წავიდეთ და ეს უნდა გავაკეთოთ. ეს და მართლაც ერთ წელიწადში გაჩნდა პირველი მასიური კომპიუტერი, რომელიც გამოვიდა გაყიდვაში, რომელსაც ჰქონდა გრაფიკული ინტერფეისი. მაგრამ მანამდე აი ეს არის სუსუ პირველი კომპიუტერის აიქონები, რომელიც არის შექმნილი ქსეროქსის მიერ. ანუ მათ შექმნეს 4 სეტი აიქონების და მერე ადამიანებზე ტესტავდნენ, რამდენად გასაგები არის ეს აიქონები თვითონ ადამიანისთვის, ხო? და რა სხვა ტესტებს ატარებდნენ. როგორც ხედავთ, ყველა აიქონს აქვს Z წარწერა. იმიტომ რომ წარწერის გარეშე გაუგებარი იქნებოდა რა არის ეს. ხო? და დღესდღეობით თქვათ უკვე რაც დრო გადის, მცირდება წარწერის ზომა, იზრდება აიქონი. იმიტომ რომ თითქოს იქმნება დღეს ახალი ამბანი, რომელიც არის ნიშნების ამბანი და აღარ არის დამოკიდებული და აღარ ეყრდნობა არც ერთ ენას. ამ ნიშნებით ჩვენ ხვდებით რა არის. ხო? და აი სტივ ჯობსმა დაიქირავა სუზან კარე, აი იქით არის გვერდზე სუზან კარე და მასთან ერთად დაიწყეს პირველი აიქონების შექმნა უკვე კომპიუტერისთვის, რომელიც გაიყიდება. მასიურ გაყიდვაში შემოვა. და აი ეს არის სუსუ პირველი აიქონები, რომელიც დახატეს. ზოგიერთი აიქონი დღესაც შემოგრჩა და დღესაც არის, აი მაგალითად ეს სეივის ღილაკი ბევრგან არის ეს დისკი და ესეთი მემი იყო ინტერნეტში სასაცილო, რომ ისა მამა არის, რომელსაც ფლოპი დისკი უჭირავს და ბავშვი არის და ეუბნება, რომ მამა, კომპიუტერიდან სეივის ღილაკი როგორ ამოიღეო. ანუ პატარა ბავშვს შევა ფლოპი დისკი საერთოდ არ ქონდეს დანახი, მარტო ქონდეს დანახი როგორც სეივის ღილაკი. და იმისთვის არის რაღაცა, რაც კომპიუტერშია და ნუ მერე გაკეთდა იმის კოპიო და არა პირიქით, ხო? ხო, რაღაც აი პრინტერი, რა დროს რან სანაგვი ყუთი, ხო? და დღესდღეობით დიზაინში ხშირად გაიგებთ ესეთ ტერმინს, რომელსაც ქვია UX დიზაინი, ანუ მომხმარებლის გამოცდილებაზე დაყრდნობილი დიზაინი. თუ თავიდან დიზაინერი ქმნიდა user interface, ანუ მომხმარებლის ინტერფეისს, რომელიც გასაგები იქნება, რომელიც მარტივად, ინტუიტიურად გაიგებს მომხმარებელი რას უნდა მიაჭიროს, როგორ უნდა მიაჭიროს, ეხლა დღეს უკვე არის ლაპარაკი იმაზე, რომ აი მომხმარებლებს უკვე რაღაცა გამოცდილება აქვთ. როცა იღებს ადამიანი ხელში ტელეფონს, ან ახალ აპლიკაციას, ან ახალ პროგრამას, სავარაუდოდ ეს არ არის მისი პირველი პროგრამა, ან მისი პირველი ტელეფონი. რაღაცა გამოცდილება აქვს, ამიტომ ჩვენ უნდა დავეყრდნოთ მის გამოცდილებას. ამიტომ Apple-ს და Android-ს აქვს თავისი წესები. რომელიც იდეაში შეგიძლია დაარღვიო, მაგრამ ის ამბობს, რომ აი ნახეთ, ჩემი მომხმარებლები მიჩვეულია, რომ იმიდან აპლიკაციიდან გამოსვლის ღილაკი ყოველთვის მარცხენა ზედა კუთხეშია. და ნუ დააბნევ ის ავტომატურად იქ დაიწყებს ძებნას. ამიტომ შენ რო ახალ დიზაინს ქმნი,
ხო გაითვალისწინე. მე ეს ფერი ჩემ პროგრამაში ნიშნავს ამას. ამიტომ შენ რო ახალ ინტერფეისს ქმნი, გაითვალისწინე, რომ აი ამ ფერებს გამოიყენებს მომხმარებელი. ხო? ამ ფერებს დაუწყებს ძებნას, ასე ვთქვათ, ხო? UX დიზაინი ეს არის user experience design. ეს არის მომხმარებლის გამოცდილებაზე დაყრდნობილი დიზაინი. ანუ თქვენც როცა დაიწყებთ ან დიზაინის შექმნას, ან რაღაცა პროგრამული კოდის წერას, ყოველთვის იფიქრებთ იმაზე, რომ ეს არ იქნება პირველი პროგრამა, რომელსაც თორემ შეხება ქონექნება მომხმარებელს. და ამიტომ მოდი გავითვალისწინოთ მისი წინა გამოცდილება, რომელიც სავარაუდოდ მას ჰქონდა და ისე დავახვედროთ, რომ გასაგები იყოს. საერთოდ დღეს საუბრობენ იმას, რომ იდეალურად გაკეთებული პროგრამა არის ის, რომელსაც არ ჭირდება help-ი. რომელსაც რომ მიცემ ადამიანს, ეგრევე გასაგები გახდება, ხო? აი მაგალითად მას ვლაპარაკობდი, რომ დღეს შეიქმნა თითქოს ახალი ალფავიტი, რომელიც არის ამ სიმბოლოების ალფავიტი. მამაჩემო როცა იყიდა, სავარაუდოდ როცა იყიდა პირველი რადიო, წაიკითხა ინსტრუქცია, იმიტომ რომ ძალიან რთული იქნებოდა ინსტრუქციის გარშე გაგება, როგორ მუშაობს ეს რადიო. ახლა დღეს ჩვენ როცა ვყიდულობთ ტელეფონს, თითქმის აღარავინ არ კითხულობს ინსტრუქციას. იმიტომ რომ ინსტრუქციის გარეშეც იმ სიმბოლოებით, რომელიც არის ტელეფონში, გაიგებ, სეტინგები აქ არის, ეს არის, ანუ შეიქმნა თითქოს ახალი ამბანი, რომელიც არის სიმბოლოების ამბანი, რომელიც ჩვენთვის არის გასაგები. და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ისეთი სიმბოლოები შეარჩიო, რომელიც გასაგები იქნება, ისეთ ადგილას დაახვედრო მომხმარებელს სხვა დეტალები, რომლისთვის მისთვის გასაგებია და ადვილად მოსაძებია. ანუ დიზაინის ხრივ, შეგიძლიათ ნახოთ პირდაპირ არსებობს უკვე პრესეტები. ანუ არსებობს გამზადებული ეს აიკონების სეტები, რომელიც შეგიძლია გადააკეთო, გამოიყენო და ასე შემდეგ და რაც ყველაზე მთავარია Android-ისთვისაც და iPhone-ისთვისაც არსებობს გაიდები. ანუ გაწერილია, რომ რაღაცას გათვალისწინებულია და ჩამოწერილია მომხმარებლის ჩვევა. ვების შემთხვევაში ესეთი რამე არ არსებობს სტანდარტი, იმიტომ რომ Android-ი გასაგებია Google-ის არის, iPhone-ი გასაგებია Apple-ის არის და თვითონ ამ კომპანიებმა შექმნეს, ვები ახლა ესე არავისი არ არის და იქ მეტი თავისუფლებაა, თუმცა არსებობს რაღაცა სტატიები UX დიზაინზე, რომ აი რა გამოცდილება, რა ჩვევები აქვს მომხმარებელს და როგორ მოვარგოთ რაღაცეები მის ჩვევებს, მის გამოცდილებას მომხმარებელს. როგორ დავეყბნოთ, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს. კიდე ერთი საინტერესო ტერმინი, რომელიც Steve Jobs შემოღებილი არ არის, მაგრამ რომელსაც ძალიან აქტიურად იყენებდა Steve Jobs-ი, ეს არის სკეუმორფიზმი, როცა გაქვს დიზაინის ელემენტი, რომელიც რეალურ მასალას იმეორებს. ანუ ადამიანისთვის კიდე უფრო გასაგები რო გახდეს, რა ხდება აქ? იშველიებ მეტაფორას რეალური სამყაროდან. ანუ ეს არის ძველი დიზაინი, იმისი რა ქვია, წიგნების საკითხავი აპლიკაციის, რომელიც იყო iPhone-ში და iPad-ში, სადაც როგორც ხედავთ, წიგნები ხო ელექტრონულია, მაგრამ რაც თაროებისავით არის დახატული. ამ თაროებზე რაღაცები, ვთქვათ, ალაგია როგორც წიგნები. ანუ რეალურად კომპიუტერში როგორ გამოსახავ წიგნს, ხო, კომპიუტერში აბსოლუტურად სულ ერთია. უბრალოდ ადამიანისთვის გასაგები რო გახდეს, ანუ გამოიყენა სკეუმორფიზმი, ანუ რეალური ცხოვრებიდან შემოიტანა რაღაც ელემენტი Steve Jobs. და ეს რეალური ცხოვრებიდან შემოიტანილი ელემენტი იმეორებს რეალურ ობიექტს, წიგნის კარადას, წიგნის ყდას. აი ეს არის კიდე სკეუმორფიზმის მაგალითი. აქ არის, ანუ ფუნქციურად კომპიუტერისთვის ეს ორი ღილაკი არის აბსოლუტურად ერთნაირი. ხო? მაგრამ აი აქ გაკეთებულია თითქოს ტყავია, თითქოს შუშაა, თითქოს ამობურცულია, რომ მიაჭერ, თქვა თითქოს ჩაწეულია. ხა ეს პრინციპში დიდი არჩევანია, რომ ღირს თუ არა სკეუმორფიზმის გამოყენება. ხა დღესდღეობით, ხო, უფრო და უფრო მიდიან აი ესეთ დიზაინისკენ, მარტივსკენ. მაგალითად, მე როცა ვაკეთებდი იმ ამბანს, რომელიც განახეთ, ხო? იქ დადგა დიზაინის წინაშე, ხო, ამოცანა რომ უნდა დაგვესვა, ამაზე იყო ლაპარაკი, რომ ზოგი ამბობდა, რომ მოდი გავაკეთოთ ისე, რომ თითქოს ეს არის დაფა და თითქოს ბავშვი ცარცით წერს ამ ასოებს. მე ვთხარ ესეთი რაღაცა, რომ რა არის, ეს აპლიკაცია ჩვენთვის რო კეთდებოდეს, მაშინ გასაგები იქნებოდა რა არის დაფა და რა არის ცარცი. ხო? და დღევანდელი ბავშვებისთვის შეიძლება უფრო გაუგებარი იყოს ის დაფა, ვიდრე ამისი ინტერფეისი. ამიტომ მოდი მაქსიმალურად ისეთი გავაკეთოთ, რომ ამ რაღაცეებისგან, ამ თქვა სკეუმორფიზმისგან თავისუფალი იყოს, ხო? ეს ესეთი არჩევანის საკითხია, აი ეს თავიდან ინტერფეისში აქტიურად გამოიყენებოდა, რომ ნახოთ
ძველი iPad-ის, iPhone-ის ინტერფეისი, ესეთი დეტალები ბევრი იყო, რეალური ცხოვრებიდან შემოტანილი, თქვა ბლოკნოტი, თითქოს ტყავის ბლოკნოტია, სადაც რაღაც ჩანაწერებს და ჩანიშნებებს აკეთებდი Apple-ში. აი ესეთი სახის იყო და მე თქვა ეს რაღაცები მოაშორეს, ხო? თუმცა ესეთი რაღაცა შეკითხვა სვავს, შეიძლება გამოიყენო, შეიძლება არა. და საუბრობენ იმაზე, რომ დღეს ის ადამიანები, რომლებიც ქმნიან რაღაცა პროდუქტს, ხო? ისინი გვანან იმ ადამიანებს, რომლებიც აკვირდებოდნენ, თქვა პირველყოფილ ადამიანებს, რომლებიც სხვა ობიექტს როგორ მოიხმარენ. ანუ სულ პირველ ეტაპზე, რაც უნდა გააკეთო, ეს უნდა ნახო, რომ რაღაც პროტოტიპი, მაკეტი შექმნა და ნახო, როგორ გამოიყენებს ამას ადამიანი. ანუ საერთოდ საქართველოში ერთი დიდი მინუსი გვაქვს, ამაზე შემდეგ ლექციაზეც ვილაპარაკებ, პრობლემა არის, რომ ანუ ბევრს ვერ წარმოუდგენია და კარგად არ ისმის, საიდან იწყება პროგრამული პროდუქტის შექმნა. ხო, მიდიან პროგრამისტთან და ეუბნებიან, რომ აი ეს რაღაცა გამიკეთე და რაღაც აბსტრაქტულს ეუბნებიან. ან მიდიან დიზაინერთან და გონიან დიზაინერია ის, ვინც იდეას დაუხვეწოს. მაგრამ რეალურად სტადიები არის ესეთი. ჯერ ვიღაცამ უნდა შემუშაოს იდეა. და ეს ადამიანი, რომელიც შემუშავებს იდეას, როგორც ანთროპოლოგი უნდა მუშაობდეს, უნდა რაღაც კარგად იცნობდეს ადამიანის ქცევას და თქვათ მის ქცევას მოარგოს. აი, როცა შემუშავებს იდეას, მე მიდის დიზაინერთან და ეუბნება, რომ აი მე ზუსტად ეს მინდა, დიზაინერი აკეთებს ამას. დიზაინერი რო გააკეთებს ამას, მე მიდიან პროგრამისტთან, იმიტომ რომ დიზაინის ეტაპზე უფრო ადვილია რაღაცის გადაკეთება. მანდა ძნელია ძობა დიზაინამდე იყოს კარგად მოფიქრებული, კაი ჯანდაბას, მაგრამ პროგრამისტისთვის რაღაცის დამატება, ღილაკის შეცვლა და ასე შემდეგ, არის ნამდვილი ჯოჯოხეთი. და ძალიან დიდი დრო და რესურსი მიდის. და ამიტომ ჯობია იქ სანამ ეს დიზაინი ხდება, იქ მოხდეს ეს ყველაფერი და როცა ყველაფერი მზად არის, მე მივიდეს პროგრამისტთან და მე უკვე ბოლოს პროგრამისტი აკეთებს იმას, რა ამოცანაც აქვს და არ უწევს არაფრის გამოგონება. გამოგონება უწევს ტექნიკური გადაწყვეტის ფორმები, მაგრამ ინტერფეისი როგორ იქნება, რამდენი ღილაკი იქნება, ეს მაგის საზრუნავი აბსოლუტურად არ არის. ხო? და ეს ადგილები არის, ასე თქვათ, ამოგდებული. აი, ესეთი მაგალითი მომყავს ხოლმე, რომ აი წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოში ვიღაცას უნდა ახალი მაწვნის გამოშვება, აი, სანტემ გადაწყვიტა, რომ მოდი ახალი მაწვნი გამოშვ. პირველ რიგში მივლენ მარკეტოლოგებთან და ეტყვიან, რომ მოდი გითხარი რა დავარქვათ. მარკეტოლოგმა შეუკვლევა ჩაატარონ და თქვა, რომ მოდი მაწვენს დავარქვათ კოჯრის მაწვენი, იმიტომ რომ ადამიანის ქართველების ცნობიერებაში არის, რომ კოჯრის მაწვენი არის კარგი. და ამას თუ დავარქმევთ, კარგად იმუშავებს ეს სახელი. ეს არ ნიშნავს, რომ ან მაწვენს, ან კოჯურს ჩამოასხავენ, ასე ძროხა იქნება კოჯრიდან. ხო, აი თქვათ, ყველა ქართული მაწვენი რეალურად ზის პროდუქტს ჩვენ არ ვაწარმოებთ საწარმოო მასშტაბებით, ამიტომ უკეთეს შემთხვევაში რძე შემოაქვთ, უარეს შემთხვევაში რძის ფხნილი, ანუ ადგილობრივი არ აქვს პროდუქტი. ხო, აქაც ამ შემთხვევაში შეუძლებელი იქნება. და აი ამის მერე მივლენ დიზაინერთან და ეტყვიან, რომ აი ჩემ პროდუქტს ქვია კოჯრის მაწვენი. და შესაბამისად დიზაინერს უკვე აქ ამოცანა იცის, რომ აი ესე იგი ვირუკელა უნდა დავხატო, ესე იგი ტრადიციული, ესე იგი ქართული, და აი ეს მესიჯი ამებში ჩავდო და მე მივლენ უკვე საწარმოში, როცა დიზაინი აქვს ყველაფერი და ეხლა მოდი ეხლა ეს ჩამოვასხათ რა. ანუ იგივე შეგვიძლია გადმოვიტანოთ პროგრამირებაშიც, ხო? პროდუქტის შექმნაში. პროგრამისტამდე არის დიზაინერი და დიზაინერამდე არის ის, ვინც ქმნის პროდუქტს, რომელიც კარგად უნდა გაიაზროს და მოიფიქროს რა ფუნქციონალი ექნება. ნუ იქ კიდე არის ესეთი პრობლემა, რომ შეიძლება უსასრულოდ რაღაცები ამატო და ამის გამო უსასრულოდ დიდი პროდუქტი გამოგივიდეს და ამიტომ არის ესეთი ტერმინი minimal valuable product. ანუ მოდი მოვიფიქროთ ის, რაც არის აი ამის გარშე ვერ იმუშავებს, აი ამის გარშე უბრალოდ აზრი არ აქვს და მოდი გავაკეთოთ აი სუ მინიმუმი, რომლის გარშეც ვერ იმუშავებს და მე უკვე დროდადრო ვამატოთ, იმიტომ რომ თქვა წიგნისგან, ჟურნალისგან განსხვავებით, შენ თუ რაღაცას შექმნი ვებგვერდს, აპლიკაციას, მე შეგვიძლია სულ რაღაცები ამატო. შენ მომხმარებელთან კავშირს არ კარგავ, მას შემდეგ რა ჩემ პროდუქტს ჩააბარებ. აი მაგალითად ტელევიზორს როცა უშვებენ, გამოუშვეს ტელევიზორი, მოგცეს და შენსა და ტელევიზორის წარმოებებს შორის კავშირი გაწყდა. მაგრამ შენ თუ აყენებ რაღაც აპლიკაციას ან პროგრამას, თუ კომპიუტერში აყენებ პროგრამას, ის შეიძლება გავიდეს ინტერნეტით და რაღაც აპდეიტები ან რაღაცები ცვლილებები გაიცადოს. თუ აყენებ მობილურ ტელეფონზე, ნუ საერთოდ მიდის იმაზე რა ქვია მარკეტზე და სულ რაღაცებს ცვლის და გეკითხებათ რომ შეცვალო არ შეცვალო და ასე შემდეგ. იმიტომ რომ დღეს ბოლომდე დასრულებული პროდუქტი არ არსებობს.
ესა ცოცხალი ორგანიზმები, რომელიც მე ნელა იზრდება. ხო, ისეთი უზარმაზარი კორპორაცია, როგორც Microsoft-ი უშვებს თავის Windows და მე ამ თავის Windows თითქმის ყოველდღე რაღაც აპდეიტებს ამატებს და უსასრულოდ ეს აპდეიტები ემატება, ხო? ნუ აქ არის ესეთი მაგალითი, ეს არის GPS სისტემა, რომელიც გამოუშვეს ავტობუსის მძღოლებისთვის. და როცა უკვე მზად ჰქონდათ ეს პროდუქტი და მიიტანეს ავტობუსების მძღოლებთან, უკვე როცა გამოუშვეს, მე დაიწყეს დატესტვა და დანერგვა, გაირკვა, რომ თითქმის ყველა ავტობუსის მძღოლს, ეს ავტობუსი არ იყო დიდი სატვირთო მანქანების, აი ქალაქიდან ქალაქს მოდიან ბოდიში. გაირკვა, რომ თითქმის ყველა დიდი სატვირთო მანქანის მძღოლს აქ ძალიან პუტკუნა თითები. და უჭირთ იმას ზუსტად იმაში ჩაწერა. და ამიტომ მე მოუწიათ აი ამ იმის რა ქვია სტაილუსის დამატება ამ მოწყობილობისთვის, იმიტომ რომ სტაილუსის გარეშე იმათვის რთული იყო ამითი მუშაობა, ხო? ამიტომ ეხლა ამდენს რატო ლაპარაკობ, იმიტომ რომ როგორც იცით, სწავლების ბოლო თვეს მოგიწევთ თქვენ პროექტზე მუშაობა. და თქვენ პროექტზე მუშაობის დაწყებისას, ხო? აი ეს ყველაფერი კარგი იქნება თუ გაიაზრებთ. კარგი იქნება თუ გაიაზრებთ, ვისთვის არის ეს პროდუქტი, ვინ მოიხმარს მერე, ვთქვათ, როგორ გამოიყენებს, რომ აი მსგავსი რაღაცა შეცდომებს რომ აცდეთ და რაღაცა ის არ დაგემართოთ. იმიტომ რომ ეხლა ჩვენ იდეა ის არის, რომ 3 თვის განმავლობაში ინტენსიურად მიდის სწავლა და მე 1 თვის განმავლობაში თქვენ მუშაობთ თქვენ პროდუქტზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს როცა ვინმე ეძებს სამსახურს, აღარ ეკითხებიან იმას, რომ მანახე შენი დიპლომი, ეკითხებიან მანახი რა გაკეთებული და ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ, რომ სტუდენტებმა აქედან რაღაცა გაიტანონ. რომ რაც შეძლოს თქვა სტუდენტმა, აი ეს რაღაცა ჩემი გაკეთებული არის, რაღაცა ესეთი პროდუქტი მაქვს ამ პროექტში მონაწილეობდი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ რაღაცა გააკეთოთ და რაღაცა რაც აკეთებთ, ჯობია რომ ეს რაღაცა კარგი იყოს. ანუ თქვენ დაიყოფით ჯგუფებად, თქვა დიზაინერი, შეიძლება Android-ის პროგრამისტი, ვების პროგრამისტი ერთად და ერთად მოიფიქრებთ რაღაცა პროექტს და თვითონ მე მესამე კვირიდან იმებით რა ქვია შაბათობით გვექნება შიდა პატარა ჰაკატონი რომელზეც ჯერ იდეებს მოვაგროვებთ და მე ნელ-ნელა დავიწყებთ რაღაცის კეთებას და ესეც მე ვფიქრობ რომ ძალიან დაგეხმარებათ აი პროექტზე მუშაობის უნარების გამომუშავებაში იმიტომ რომ ერთია რომ ყველაფერი თეორიულად იცი და მეორე გუნდთან ერთად ეს მე როგორ აქციო ასე ვთქვათ საბოლოო პროდუქტად ხო? კაი, მოდი ახლა შევისვენოთ